ქუთაისის მერიამ საახალწლოდ მზადება უკვე დაიწყო. საახალწლოდ გასანათებელი მოწყობილობების შესაძენად წელს ქალაქის მერია 94804 ლარს დახარჯავს. უკვე ცნობილია კომპანიაც, რომელიც ქალაქში განათებებზე იზრუნებს. ტენდერში შეპესე დანდიმ გაიმარჯვა. ჩვენ დავინტერესდით, რას ფიქრობენ ქუთაისელები ქალაქში საახალწლოდ განათებების მოსაწყობად გამოყოფილი თანხის შესახებ. Ben ager şimşili tutabı da dgavar tager sasırt. Ori kapı kiru gavakitot da. Rom mi vide da rom tkhov dakhmareba. Puli ara gvak. Ase getqia. Şikudelçi natrolop qovel dge agera samseba tsunqa tsamlebi. Ro esegi pekhsver vatgam tu vinme mar mi viqana ikam. Khoda magi mosartavebs ezebs da khalkis sheris klavs da tsqurans klavs. Zalian chudi mgamareoba shvar deda bebrebi ikitkhe deda asoci ager adeda hebo deda chengonia deda tsvis adedik ashe shamogelos deda chemi tavi adeda a adeda a a adeda a წაბლების გულობისთვის რომ შევიტანე დედა ოქროულობა ა აგერაბა დედა ა შეგდე ა პროცედი გავიყიდე მე რომ ვეღარ ა ამო გრიშელი უნდა დედა კაცი მამაჩემზე დედა ჩემს რაყიდი ა დედა ა და მე რიანგა და ჩამომართოთ უნდა დამიკარკა ოქროულობა და სასამართლოში საქმე რომ შევიტანო ერთი გავაკეთე მეტი ვერ გავაკეთე როგორ არა გჭირდება საახალწოდ გჭირდება ბავშვების უსტა ყოველასთვის კარგია გულად არ აქვს ხალხს მიხედონ ეჯობია და ხალხზე რაღაცა პატარა მაინც საჩუქრების სახით დაარიგონ და არა გაფორმების და დაგიდონ აქ როგორც იგიდებოდა ის და რატო 100000 რატო ამ ნაბოჭკების დაგიდებას ადამიანს რა მაგას შტერები გონია ხალხი ამათ თუ რა უნდა თუ გავიგე რა ვიცი შეკეთე არ ვიცი კარგია თუ გააკეთებს მაგრამ ცოტა რამე კეთება მაინც ქუთაისში ქუთაისში საახალწლო დეკორაციებისთვის საჭირო მასალების შესაძენად კი 11684 ლარი დაიხარჯება. ქალაქის მორთვას შეპესე სმარტ სტილი უზრუნველყოფს. თუ გავითვალისწინებთ წინა წლების მაგალითებს, ქალაქის მერია საახალწლოდ დამონტაჟებული განათებების გაუმართავობის გამო ხშირად გამხდარა კრიტიკის ობიექტი. როგორი იქნება ქუთაისი ამჯერად, ამას საახალწლოდ მორთული ქალაქი გვიჩვენებს. მარიამ კუხიანიძე და გიორგი დოღონაძე, ტელეკომპანია. Mega TV-სათვის.